ნებია საჭირო ხელისუფლებაში ვისაც შეუძლია ეს გააკეთოს. თაში და მთა საერთოდ უნდა იყოს, მთაში უნდა იყოს მთიელი იქაური მაცხოვრებელი, გამგებელი და ყველაფერი იქნება ნორმალურად. არ დაჭირდება ეს ცივილკივილი, არ დაჭირდება და ვის დაჭირდა ეს ცივილკივილი, მე მაინც ვერ ხვდები. მიუბრუნდები იმ საკითხს, რომ ბატონ მამუკამ თქვა, რომ ხეთყის ჭრას მოყვა ესო. მე ვიცი, რომ ბატონი მამუკა თვითონ არ იყო იქა, ვერტფრენის არაფრენილა იქა. რო დაეთვალერებიათ და გადაეღოთ სურათი თუ რა ხდებოდა. ეს ხეთყე გაიკაფა იქ, სადაც რომ ნესკაგეს საშენებენ და ნესკაგესის მშენებლებმა გაკაფეს ხეთყე და თან ნარჩენები დატოვეს, რომელმაც რო დააგუბა წყალი და შემდეგ ღვარცობი წამოვიდა. მაგრამ სიმართლის თქმა, არავის არ უნდა და ცუდია ეს. რატომ უნდათ? ესე იგი, ეხლა თუ ხელების გადაგრეხვით უნდათ ნესკაგესის საშენება და ამისთვის კეთდება, ეს ძალიან ცუდი საქციელია. ყველაფერზე შეიძლება მოლაბარაკება ხალხთან. ამიტომ კიდევ ერთხელ მოუწოდებ, ბატონო მამუკა, შეაჩერეთ ეს პროცესი. შეაჩერეთ, გამოიყვანეთ იქიდან. პოლიცია, სპეცრაზმი, რომელიც რო უხერხულად გრძნობს თავს, თავის თავს ვერ გრძნობენ ისინი უხერხულად იქა და დაიბარეთ ვინც გინდათ და დაელაბარაკეთ. ყველაფერი იქნება ისე, როგორც თქვენ გაგიხარდებით. არ არის საჭირო ეს ცივილკივილი.